გამარჯობა, მე ვარ სალომე აფხაზიშვილი, სოციალური სიცილის, ეს არის ქართული პოლიტიკური კარიკატურის კატალოგი. ამ ეტაპზე ვსაუბრობ როგორც ამ კარიკატურის კატალოგის ავტორი, მაგრამ პროფესიით ვარ ჟურნალისტი, მედიის მკვლევარი, 2 წელი ვსწავლობდი ამერიკაში, სულ ახლახან დავბრუნდი და ძალიან მიხარია ამის თქმა, რომ ასევე ვარ თესეულს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ორგზის კურსდამთავრებული, ჟურნალისტიკისა და მასობრივი კომუნიკაციის ფაკულტეტის ბაკალავრი და ნაციონალიზმის და ეთნიკური კონფლიქტების კვლევების მაგისტრანტი. Ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი თესოსთან დაკავშირებული იდენტობა, იმიტომ რომ კატალოგი, რომელზეც ახლა ვისაუბრებ, მთლიანად არის დაკავშირებული კვლევასთან, რომელიც ჩავატარე თესოში, როდესაც ვიყავი მაგისტრანტი და როდესაც სწავლობდი ნაციონალიზმის და ეთნიკურობის კვლევებზე, სწორედ თესოში, აი ამ ფაკულტეტზე, ამ პროგრამაზე სწავლის დროს გაჩნდა იდეა, რომ მეკვლია პოლიტიკური კარიკატურა 1900-1920 წლამდე, პერიოდი, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოს უახლეს ისტორიაში და სწორედ გადავწყვიტე, რომ ჩემი სამაგისტრო ნაშრომი უნდა ყოფილიყო დაკავშირებული პოლიტიკურ კარიკატურასთან, იქიდან გამომდინარე, რომ ეს იყო ნაციონალიზმის და ეთნიკურობის კვლევები, შესაბამისად კავშირი უნდა ყოფილიყო რაღაც მხრივ ნაციონალიზმთან და პოლიტიკურ მეცნიერებებთან, ამიტომ გადაკვეთა, რომელიც ვიპოვე, ესეც საინტერესო გადაკვეთა, ეს იყო, როგორ შეუწყო ხელი პოლიტიკურმა კარიკატურამ და ვიზუალური კომუნიკაციის ენამ ჩამოყალიბებულიყო ნაციონალიზმი და ეროვნული იდეა საქართველოში 1900-იან წლებში დასაწყისში. აი აქედან, აი ამ კვლევის შედეგად გაჩნდა დაახლოებით 125 გვერდიანი ნაშრომი, რომელიც წარმოადგენდა მახსოვს დაცვა რომ ქონდა მითხრეს, რომ იმდენად მასშტაბური კვლევაა, რომ ეს შეიძლება თავისუფლად გახდეს სადოქტორო კვლევის საფუძველი, რასაც მუშაობ, ფიქრობ და ძალიან მინდა რომ განვავრცო ეს თემა, მაგრამ მას შემდეგაც დავიცავე ეს ნაშრომი, ძალიან საინტერესო დაცვა მქონდა და ძალიან საინტერესო პროცესი იყო ეს კვლევა. დავიცავე ეს ნაშრომი და დავიწყე, მივხვდი, რომ ეს არ იყო მხოლოდ აკადემიური ნაშრომი, ეს არ იყო მხოლოდ რაღაც თესეულის პატარა ოთახში დაცული ნაშრომი, რომელიც იქ უნდა დამთავრებულიყო. ამიტომ გადაწყვიტე, რომ რადგან მაქვს სოციალური მედიის უნარები, ასევე ვარ ჟურნალისტი და მივიჩნევ თავს, რომ ვარ კარგი კომუნიკატორი, გადავწყვიტე, რომ სოციალურ მედიაში დამეწყო ამ პრომოუშენი, ამ თემის, ხო, აი პოპულარიზაცია, პოსტავდი და ვაქვეყნებდი Facebook-ზეც, Instagram-ზეც კარიკატურებს, რაღაც ჩემს ჩანაწერებს, შთაბეჭდილებებს, აღფრთოვანებას, რომელიც მოყვებოდა ხოლმე თვითონ ამ კარიკატურას, რომელსაც საჯარო ბიბლიოთეკის არქივში აღმოვაჩენდი ხოლმე და ისე მოხდა, რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა გამოთქვა ინტერესი და არ იცოდნენ ამ კარიკატურების შესახებ და მითხრეს, რომ იცით რა, ძალიან საინტერესოა, რასაც ახლა ყვები, გვეუბნები და მე თვითონ, რადგან ამ პოპულარიზაციას ძალიან აქტიურად ჩავუდეკ სათავეში, დამიკავშირდა ბაკურს უაკავრის გამომცემლობიდან წარმომადგენელი, რომელმაც მითხრა, რომ მექნებ ხომ არ ვაქციოთ ეს იდეა რაღაც ციგნად და კარიკატურების კატალოგად და ასე რაღაცნაირად შევთანხმდით. უკვე ვიყავი ამ დროს ამერიკაში, იქ ვსწავლობდი და იქიდან მიმუშავე ფაქტიურად ამ ციგნზე, მაგრამ არ იყო რთული, სიმართლე რომ ვთქვა, იმიტომ რომ ისევ ვამბობ, თესეულში ჩატარდება კვლევა, ძალიან კვლევას ეყრდნობა ეს ციგნი. არ არის არაფერი რაღაც განსაკუთრებული, უბრალოდ მომიწია რაღაცების ცვლილება და ასევე მომიწია, ვთქვათ, ხელახლა გამოთხოვა იმ კარიკატურების, რომელიც უნდა ყოფილიყო მაღალი ხარისხის, რა თქმა უნდა, გამოსაცემად. ამიტომ ხო, ვიმუშავე ამერიკიდან, ყავდა რედაქტორიც და აი თან ვსწავლობდი, თან რაღაცნაირად ვიმუშავდი ამ ციგნზე. არაჩვეულებრივი დიზაინერი ყავს ამ ციგნს და ძალიან მადლობელი ვარ გამომცემლობის, რომ აი ესე დააფასეს ეს იდეა, იმიტომ რომ ხოლმე გამომცემლობა არ არის საკმარისი ამ თემის პოპულარიზაციისთვის, იმდენად მნიშვნელოვანი მემკვიდრეობაა, რაც ინახებათ საჯარო ბიბლიოთეკის არქივში, რომ ამას მხოლოდ ერთი გამოცემა არ ეყოფა. ეს უნდა იქცეს რაღაც პროექტების თემად, უფრო მეტი კვლევის თემად და რაღაც იმედი მაქვს, რომ ეხა კიდე უფრო გაიზრდება და იზრდება კიდეც ინტერესი. მე არ მგონია, რომ მხოლოდ ერთადერთი ადამიანი ვარ, ვინც ამ თემას იკვლევს. ძალიან მნიშვნელოვანი, რომ თესეულში არსებობს და მინდა, რომ ახსენო, ეს საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის შემსწავლელი ცენტრი, რომელიც იკვლევს ამ თემას და რაღაცნაირად იცის, არიან დაინტერესებული ამ თემით და მე მგონი კვლევაც ატარებენ კარიკატურებზე. და მოკლედ, ნუ
მნიშვნელოვანია რომ თესეულში და თესეომ გააგრძელოს კვლევა ამ მიმართულებით. მე როგორც კურს დამთავრებული რა თქმა უნდა ყოველთვის ამ თემის ძალიან ხარდამჭერი ვიქნები, ყოველთვის ვიქნები ჩართული კვლევის პროცესში, მაგრამ ხო მე ვამბობ რომ მხოლოდ მე არ არის სხვა ადამიანებიც რომლებიც მუშაობენ ამ თემაზე და ძალიან მიხარია რომ იზრდება ინტერესი კარიკატურის მიმართ. სხვა ანუ ასევე თვითონ წიგნი რა წიგნზე ვისაუბრებ, სოციალური სიცილი, ეს არის ქართული პოლიტიკური კარიკატურების კატალოგი, რომელიც მოიცავს მნიშვნელოვან კარიკატურებს 1900-1920 წლამდე საქართველოს ჟურნალ-გაზეთებში გამოცემულ კარიკატურებს. ეს არის ისტორია და ეს არის ისე ეპოქა, რომელმაც მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა საქართველოს ეროვნული იდეის და ქართული იდენტობის ჩამოყალიბების პროცესში. ეს არის ეპოქა, როდესაც პირველი მსოფლიო ომი, ეს არის ეპოქა, როდესაც ყალიბდება საქართველოში პოლიტიკური პარტიები, რუსეთში რევოლუციები, ან ძალიან ბევრი მოვლენა ხდება საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ, მათ შორის ევროპასა და ამერიკაში, რომელიც გავლენას ახდენს ხო საქართველოში მიმდინარე პროცესებზე და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ავტორები, რომლებიც ქმნიან პოლიტიკურ კარიკატურას, რას უდევთ პულსზე ხელი და მათ იციან და კარგად აცნობიერებენ, როგორ შეიძლება ეს თემები ასახონ და მიაწოდონ ქართულ მკითხველს, საქართველოში მცხოვრებ მკითხველს. აი, რომ გადახედოთ წიგნის ქვეთავებს, წიგნის ქვეთავები არის დაყოფილი რამდენიმე, თქვა, თემატურ მიმართულებად, აქ არის ცენზურაზე ლაპარაკი, აქ არის, თქვა, შიდა პოლიტიკური პარტიების ჩამოყალიბებაზე, აქ არის ლაპარაკი საერთაშორისო თემები, როგორ აისახება პოლიტიკურ კარიკატურაში, თქვა, პირველი მსოფლიო ომი, კოლონიზაცია, რომელიც მიდის სახელმწიფოების დიდი მართველი სახელმწიფოების მე პატარა სახელმწიფოების განაწილება. ასევე არის ერთ-ერთი თემა მეზობელ სახელმწიფოებთან ურთიერთობა, იმიტომ რომ პოლიტიკური კარიკატურა ამ დროს ძალიან კარგად ასახავს რა ხდება სამეზობლოში, სომხეთი, აზერბაიჯანი, ძალიან იუმორისტული ახშირ შემთხვევაში სტერეოტიპულიც ეს თემები და რაღაც დეტალები, რომელიც ამოდის პოლიტიკურ კარიკატურაში სომხ და აზერბაიჯანულ მეზობლებთან დაკავშირებით. ასევე არის პირველი რესპუბლიკა, რომელიც საამაყოა ჩემთვის და ამხოლოდ ჩემთვის, როგორ ყალიბდება და იქნება 1918-21 წლის დემოკრატიული რესპუბლიკა საქართველოში და ჩემი კვლევა წდება გასაბჭოებით, იმიტომ რომ ძალიან ლოგიკურია ისეთი თავისუფალი გამოხატვის ისეთი თავისუფალი ენა და ფორმა, როგორც არის პოლიტიკური კარიკატურა, ბუნებრივია საბჭოთა ცენზურას ვერ გადაურჩებოდა. ამიტომ ამით შეუწყვიტა ჩემი კვლევაც და ამით წდება წიგნიც, თუმცა რა თქმა უნდა აუცილებლად საჭიროებს გაგრძელებას კვლევისა, თუმცა იმდენად მრავალფეროვანია 20-წლიანი ეპოქა, რომ ჩემი კვლევითი უნარები და დრო, რომელიც ამ წიგნისთვის მქონდა, ნამდვილად არ იყო საკმარისი. ზუსტად ვიცი, იმიტომ რომ იმდენი დეტალია კიდევ გამოსაკვლევი. აი, ყოველდღე როცა უყურებ თითოეულ კარიკატურას, ხო, იმდენად განცდა მაქვს, რომ მხოლოდ მე კი არა, აი, მთელი გუნდი უნდა მუშაობდეს ამაზე, ისტორიკოსების, ციფრული ტექნოლოგიის სპეციალისტების, იმიტომ რომ საჭიროა აღდგენა, გაციფრება ამ კარიკატურების. ასევე საჭიროა მუშაობდნენ ამაზე თვითონ მედიის სპეციალისტები, კარიკატურისტები, ხო, ანუ ეს უნდა იყოს მკვლევართა გუნდი, რომელიც გააგრძელებს ამ საქმეს და მე ძალიან ბედნიერი ვიქნები თუ რაღაცა ჩაუდგები სათავეში ამ საქმეს, ან ვიქნები მონაწილე. ეს წიგნი, რომ ვისაუბრო უკვე შევაჯამო, დღეს უკვე საბას ძალიან პრესტიჟული ლიტერატურული პრემიის ფინალისტია და ამ წუთასაც აღმოჩნდა, რომ იმ ადამიანების გვერდით, რომლებიც არიან ამ კატეგორიაში, ესეისტიკის კატეგორიაში, არის ეს წიგნიც. მე ჩემ სახელს საერთოდ არ ვუსვა, მაგ ხას ვუსვამ ზოგადად თემას, რომელსაც ეს კარიკატურა, ეს წიგნი ეხება, ეს არის პოლიტიკური კარიკატურა. მე ძალიან მიხარია, რომ იმსახურებს დაფასებას და უფრო და უფრო მეტ პოპულარობას იძენს, იმიტომ რომ ასეც უნდა იყოს. ერთი ადამიანი წი, რომელიც შევა არქივში, საჯარო ბიბლიოთეკაში და ნახავს რამე მკვიდრეობა იქ, როგორც ხანერ წარმოუდგენელია, რომ ამ თემას არ ყავდეს უფრო მეტი მკითხველი და გამძიებელი და მკვლევარი. ამიტომ რაღაცნაირად მე ჩემ ხნა პირობას ვდებ, რომ ამ თემას გავაგრძელებ, ამ თემის კვლევას გავაგრძელებ და უფრო მეტი ადამიანი იხილოს იმ მემკვიდრეობას, რომელიც მე-19 საუკუნის ბოლოს, მე-20 საუკუნის დასაწყისში საქართველოში არსებობდა პოლიტიკურ კარიკატურის სახით.